როგორ მიყვარს ეს თულები რა თქვენ ვერ წარმოიდგენთ ის ძალიან მიყვარს იმიტომ რომ ადამიანი პირდაპირ სხვანაირი ხდება მეგობრებო თქვენ უნდა აგიხსნათ ახლა სიყვარული ყველას ნახე ხო ვჩხუბობ ხოლმე არ ვიცი თქვენ როგორ გესმით ვინ როგორ მიცნობთ ვიცოგი მიცნობთ ზოგი არ მიცნობთ ზოგი პირადში მიცნობთ ზოგი სულაც არ მიცნობთ მაგრამ მოიხსნა ესენი მაგრამ მე მინდა ჩემი თავი გაგაცნოთ ახლა. ესე იგი რომ გავბრაზდები ხოლმე და ავენთები, ეს იმის გამო ხდება რომ მიყვარხართ. რომ ვბრაზობ და გეჩხუბებით, ეს იმის გამო ხდება რომ მიყვარხართ. რომ განვიკითხავ პატრიარქს თქვენი აზრით, ეს იმის გამო ხდება რომ მიყვარხართ. რომ ვჩხუბობ საერთოდ, ხო? თქვენ არ იცით მე თქვენ როგორ მიყვარხართ. იმიტომ ვჩხუბობ, თორე ვის რაში აინტერესებს ახლა ის თემები, რაზეც მე ვსაუბრობ. ა? ვის რაში აინტერესებს? არავის დღესდღეობით ის თემები არ აინტერესებს, რაზეც მე განვიხილავ. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ სწორედაც რომ მიყვარხართ, იმიტომ ვსაუბრობ ამ თემებზე. არავინ არ დაგიწყებთ, არც მედია. არც სასულიერო პირები, არც პატრიარქი ამ თემებზე საუბარს. აგე წავიკითხე პატრიარქს უთქოს, რომ ხელოვნური ინტელექტი ჩვენ კარგს მოგვიტანსო რა, დიდ განვითარებას მოგვიტანსო. მაგრამ მოდი რა მინდა გითხრათ რა. როდესაც ადამიანი ბევრ ამას ხედავს, რა თქმა უნდა თავისთავად რომ ხედავს, რომ ბევრი ცუდი ხდება ამ ქვეყანაში, აბა ეხლა როგორ ვისაუბრებ ეს ნელთბილად? ნელთბილად რომ ვისაუბრო თქვენამდე ვერ მოვა ეს სიტყვა და როგორც მოდის ენერგია, ისე ვსაუბრობ, ხო? თქვენ რას ფიქრობთ? მე ან ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც მაგინებს და გასაგებია რომ ის პატრიარქს იცავს. ხდებით? ანუ ადამიანი რომელიც გინებით პატრიარქს იცავს, ხო მაზრზე ხართ? ვინები არიან ეგენ? და თუ კი ადამიანს, ანუ ნახე როგორ არის ეშმაკი თავისთავად, ეშმაკი თუ ეშმაკ განდევნისო, მაშინ თავისთავად ეწინააღმდეგებაო, ხო? და თუ მე ეშმაკებს გავნდევნი თქვენგან, მაშინ მე ესე იგი არ ვარ ეშმაკისეული, ხო? ხო შეგიძლიათ რომ წარმოვიდგინეთ ერთი წუთით მირეკავენ ახლა ვიცი შემოგიე